მივესალმები სრულიად Top Kids-ის მაყურებელს და რაღა თქმა უნდა ჩემს მელომან პატარებს, რომლებსაც განსაკუთრებით უყვართ გართობა, სახალისო ამბების მოსმენა და რაც ყველაზე მთავარია, დიდი მუსიკალური აურზაური. ახლა კი მე და თქვენ ერთად ვნახავთ თუ ვინ მოხვდა ჩვენი რუბრიკის, რაღა თქმა უნდა VIP Family-ის ობიექტივში. მე ხლა ვიმყოფები იპოდრომზე და ვინაიდან და რადგანაც ჩემი რესპონდენტები ცოტა იგვიანებენ, თქვენთან ერთად გავისეირნებ და გეტყვით, რომ დღევანდელი ჩვენი რუბრიკის VIP Family-ის ობიექტივში მოხდა ერთ-ერთი ქართველი მსახიობი, ტელეწამყვანი და რაც ყველაზე მთავარია, სუპერ ბუპერ ახალგაზრდა დედიკო ნინოცა მაყაშვილი, რაღა თქმა უნდა მის პატარასთან ერთად. ნა და ხე შემიძღარი რას გეუნება ხოლმე დედიკო, გეჩხუბება ხოლმე? ხო. რაო, რას გეუნება? რატო გეჩხუბება ხოლმე? ჰა? ძაზი გეჩხუბები ხოლმე. ნუ ისურიო დაასაცნობს, ხო? ხო. კიდე? კიდე რომ შეიძლება თქვი? დი რასაკეთებ ხოლმე? მესამე საათულიდან ბანკებს ისურს ხოლმე ზურს. კარნიზებზე კიდება. ბებო რას გეუნება, ბებო? ბებო რას გეუნება ხოლმე? ბებო ცხოვრება ხოლმე. აი ხო, ეს სულ არ ეჩხუბებით ხოლმე, რა თქმა უნდა. მოდ რაღაცებს როდესაც თქვით ერთხელ ვეთქვით, ორჯერ ვეთქვით, სამჯერ და არიგებს ხოლმე, ნუ შემდეგ ძალიან ემოციური ხალხი ვართ ჩვენ სახლში და მე ხმამაღლა ვეუბნებით ხოლმე. სპექტაკლებზე თუ დაყავს ხოლმე? კი, სპექტაკლებს რა მყავს, ძალიან უყვარს, ძალიან მოწონდა საახალწლო სპექტაკლი ქონდა ახლა რუსთაველის თეატრში და ძალიან ბედნიერად ესე გიჯვე უყურებ და ისწავლა ზეპირად ჩემი ნომერი მღერო და მუხარია ხოლმე. გიხარია დადას ხება? ბახში დადის და ბახში არ დადებს, ალბათ გულიც გამისკდება და მეტრო ძალიან ჰიპერაქტიულია და ერთადერთი ის არის ხოლმე რომ ბახში აკავებენ კარგად. სკოლაში და მამლებო? ხო და სკოლაში თავი მიიღებენ, ახლა ესეთი იზგვა რა ქვია, პრობლემა გვაქვს დიდი, მზად იყო სკოლისთვის, მაგრამ რა რაღაცა მოხდა. ხო, ანუ აღწერეთ მე ახლა ძინჯის დედაჩემი ბაღი და რა თქმა უნდა მეც, მაგრამ როგორი მომენტი ეცე 6 საათზე ამთავრებს ბაღს, ხანდახან არის ხოლმე რომ მე ფიზიკურად ვერ ვახერხებ ბაღიდან გამოყვანას და ეს სამცხამდე ყავს ხოლმე დედაჩემს, დედაჩემის მეუღლესთან, ჩემ მამინაცვალს და ის ან ბაბუას და ბაბუას ძდის ხოლმე ბაღი გამოყავს მიყავს, მე ბებიასის გამოყავს მიყავს. განსაკუთრებული აღზრდის მეთოდები არა? არა, არაფერი, არა, არაფერი განსაკუთრებული აღზრდის მეთოდები არ მაქვს. არ ვექცევი როგორც პატარა ბავშვს, ან აი უჭმუჭმუჭო იცენ და თემი დედიკვარ დაეცედა და მე ისა შეჭამოდა. ძალიან თავისუფლად და ძალიან ისე კაცურად იზრდება რა. თავიდანვე მივაჩვიეთ, მივაჩვიებ თავიდანვე ისე იყო, რომ ჩემ გარეშე იძინებს, ჩვეულებრივად ანუ ჩემ გარეშე. კი, ზაფხულობით ერთი თვე საერთოდ ისე მიდის ხოლმე დასასვენებლად, რომ არც ნახულობ საერთოდ, ესე ბახს მიყავს ხოლმე და ისვენებს იქ ესე კაცურად მარტო დედიკოს გარეშე, იმიტომ დიდი ბიჭია. ის უყვარს მე როგორც გავიგე ხო? ფეხბურთი, კალათბურთი კიდე? კი, ძალიან სპორტული ბიჭია. წურვა. კიდე რა მიყვარს? რა აბა? ვინ დავან წავიდა აი შეგიბრიდა მამის გარდა სერბიაში. რა მაგარი. დედიკო დარბის ხოლმე უხარს დედიკოს ვარჯიშები და ესე იგი ესეც იმუშავება ხოლმე. დავრბივართ ხოლმე იპოდრომზე და გამოვიდა. ბახში მოვარჯიშებ. კი, ბახში წავარჯიშებ. აბა შეგიძლია გვანა ხო როგორ გავარჯიშება? დედიკოს ახლა შენ გაასწრებ? ჰა? კი, მასწრებ. ან სახში, სახში როგორ ვარ? ფრიალოთ ვარ სახში? და დაახმაურიანათ ვარ? არ ვახმაურიანათ? სახში დაახმაურიანათ ვარ მართლა, იმიტომ რომ ყველა ერთად რო ვართ, აი ეს ბავშვები, მე ჩემს სტუმრები მოდიან ხოლმე, გვაქვს სრული საგიჟეთი. მოდი ვიმღეროთ მე და შენ ახლა. რა გქვია იმ სიმღერას? როგორ არის? შენ და ბებო რომ მღერით ხოლმე? მაგას ვადმ. რატომ არ მიღე? მე იმღერე რა, იცამ გამღერის. და მუსიკა. არა ხო, და მე როგორ იწყება სიტყვები, როგორ არის? მისამღერე როგორ არის? მომეფერედა მოგეფერები როგორ არის? ჩემს სიყვარულს ღენ რაღაც როგორ არის ეს ტექსტი გამახსენე? არ ვიცი მე. კარგი, როგორ არის ხა? აუ გაგებუტები. ხვაფე როგორ არის? აბა სხვა სიმღერა იმღერე მაშინ. ჩირვაშლი ჩუტხელა? ჩირვაშლი ჩუტხელა რა არის? ჩირვაშლი ჩუტხელა. შოკოლადის არა ის კარგი, ის სიმღერა იმღერა რა. ამ თოსიყარულს ჩვენ ვერ მოვჩები. შენ მომ შენ გაყალექსა მე გამოყვები.
მომეფერედა მოგეფერე ჩიორაჩიტო უარს ნუ მეტყვი ო უარს არ გასი დაბლები ხანერას ნიშნე დიდი თარდგება თუ რამე არ უყიდე თუ ესე იგი მაღაზიაში არ დავტოვე ნახევარი ხელფასი ამთან ამას თუ აქ ჩემს ძმასაც ხომ უნდა უყიდო ჩემს ძმას თუ აქ ამას უნდა უყიდო და ხდება საგიჟეთი მაკვინი უყვარს როგორც ყველა ბიჭსა კიდე რეინჯერი კიდე რეინჯერი უყვარს და ეს წითელი რეინჯერია და მე ვარდისფერი რეინჯერი ვარ და სახში ესე ჩხუბობთ ხოლმე და რაღაცებს ვესვრით და უცხო პლანეტელებს ვეჯიბრ მიმშვებით ხოლმე აქ ვებრძვით და მაკვინი მაგ დაახლოებით არ მოგეწყო ალბათ 2 მილიონ და კიდე ლინწაივა მიყვარს ხო და კიდე ლინწაივა უყვარს რაღაც ლეიზი თაუნ არის რაღაცა შტერული სერიალი არის რომ ძალიან არ მომწონს მაგრამ ნუ მე ვებრძვიდე რა ვქნა უყვარს ფერის უბანი არ მომწონს ფერის უბანი არ უნდა მოგწონდეს და ნუ უყვარს მუსიკის მოსმენა ძალიან კარგი მუსიკას უსმენს სხვათა შორის დედის გემოვნებაზე იზრდება და ბებოს გემოვნებაზე იზრდება ბებო ასწავლის ხოლმე სიმღერებს და აქვთ დუეტი ჩაწერილი ამას და ბებიაჩემს ბებიაჩემს კიდე და დედაჩემს ბებიამის და ძალიან მოწონს ესე გამოდიან ხოლმე ჩვენთან სტუმრები რომ მოდიან გამოდის ხოლმე და მღერის იცი რა ვიცი აბა რა იცი ერთი ლექსი აბა ლექსი თქვი დედა ენა ერთია დედა ენა ღმერთია დედა სავით კბილია დედა სავით ბილი დათხე აჩა გასამაღლო გეგმები სამწუხაროდ ჯერ არ გაგვაჩნია იმიტომ რომ არ ვიცით ესე ჰაერში რომ გამოკიდებულები ვინაიდან და რადგანაც რაღაცა მოხდა ეს განათლების სამინისტროში ახალი კანონ პროექტი მიიღეს რაც ითვალისწინებს ნუ გაჩოჩდი მოდი აქ რაც ითვალისწინებს რომ 5 წლის ბავშვს არ შეუძლია სკოლაში შესვლა მოდი ჩვენთან მოვაჯვაჯდი ხო და არ შეუძლია სკოლაში შესვლა და აი ჯერჯერობით ნახოთ რა იქნება როგორ იქნება ხო და ანუ აი არაფერი სამომავლო გეგმები არის ის რომ უნდა შევიდეთ ცურვაზე აუცილებლად იმიტომ რომ ბავშვებიდან მინდოდა რომ თუ მეთქი ბიჭი მეყოლება თქო აუცილებლად წყალბურთელი უნდა გამოვიდეს თქო წყალბურთელი ვერ გამოვა სამწუხაროდ იმიტომ რომ არ არის განვითარებული მაგრამ აი თავიდან რაც ბაზა იქნება ანუ ვარჯიში ცურვა რაღაცები მაგაზე აუცილებლად ვატარებ მე თვითონ აი ჩემს გუნდა რაგზე წავა უნდა კარად გუძე წავა და უნდა სხვა განწავა ფეგუძე არა არ მეყარდებოდი ეხა იცი რა ვქნა ეხა მე და შენ იცი რა ვქნა დავამშვიდობოთ იმიტომ რომ ჩვენ ეხა სახში უნდა გავიქცეთ ველოდება ჩვენი ბიძა და უნდა წავიდეთ კიდე სხვაგან სასეინოთ ესე იგი საწავიდეთ სასეინოთ კიდე სამი წავაგ დავისეინეთ და საერთოდ ძალიან კარგია ხომ მეატარეთ ბავშვები იპოტრებს და გამოიყარეთ საქანელებზე უნდა წავიდეთ ჩვენ დავამშვიდობოთ ხე პაკა პაკა აკა ბავშვებო, მე დაგიბრუნდით Top Kids-ის სტუდიიდან და როგორც ყოველთვის გადაცემას მარტო არ წარუძღები, ამ ყოლაფერში დამეხმარება ჩემი პატარა თანაწამყვანი, 8 წლის ალინა, რომელიც შეიძლება ითქვას შემდგარი მსახიობია, ასე რომ დარწმუნებული ვარ ერთობლივი ძალებით მშვენივრად შევძლებთ გადაცემის წაყვანას. რა სიტყვი? ვუყურებ შენს გადაცემას და ალბათ კარგად გამომივა. ძალიან კარგი, ალინა და მოდი ახლა ჩვენს ტელემაყურებელს უამბე შენ შესახებ, როგორც ვიცი, დადიხარ ერთ-ერთ გიმნაზიაში, სადაც არის თეატრალური წრე, გაქვთ ხოლმე ბევრი პერფორმანსები, ხომ ასეა? მე ვთამაშობ სპექტაკლებში Selfish Giant-ი და Bambi. Bambi-ში რომელი როლი გერგო? შავი პანტერა. შავი პანტერა და დარწმუნებული ვარ, რომ ღეროდი კიდევაც, ხო? და სულ ცოტა ხანში მოდი ჩვენი ტელემაყურებლისთვის გავაკეთოთ პატარა ეწუდი, ხო? ანუ შენ როგორ რომ ღეროდი, როგორც ეკავდი, ალბათ დამეთანხმები რომ სახიობმა როგორც სიმღერა, ასევე ცეკვაც კარგად უნდა შეძლოს, ხო? შენ რომელი უფრო გიყვარს? ორივე. მუსიკალურ ფილმებს თუ უყურებ ხოლმე? გარდა იმისა რომ თეატრში თამაშობ და ასრულებ სხვადასხვა როლებს? კი, მუსიკალურ ფილმებს უყურებ. აჰა, და რომელს? მე უყურებ მუსიკის ჰანგებს. ძალიან კარგი, თანაც ერთი გოგონა შენ ძალიან გავს იქიდან. მოდი მაშინ ახლა მე ჩაგერთა ვიდეოს და შენ ამ ვიდეოდან უნდა გამოიცნო, რომელი მუსიკალური ფილმი აქვს. სათხარ? თანაც თუ ამ ყველაფერს შენ კარგად გაართვი თავი, მაღაზია ჭიტასაგან გადმოგეცევა 50 ლარიანი ვაუჩერი და ჯინო ფერედაისის ვაუჩერი, ასე რომ ყურადღებით და დარწმუნებული ვარ, რომ გამოიცნობ. A deer, a female deer, Ray, a drop of golden sun. Me, a name I call myself, far, a long, long way to run. ეს არის მუსიკის ჰანგები. ამ მუსიკის ჰანგებს ჩვენ ვღეროდით სკოლაში. შეგიძლია რომ ეხა წაიმღერო? Do, a deer, a female deer. მერე?
კარგი, არავშავს, მოდი გავაგრძელოთ და შეიძლება შემდეგი ჩვენი ესე იგი ვიდეო იცი დარწმუნებული ვარ და ამას მაინც წაგვიღიღინებ. My heart wants to beat like the wings of the birds that rise from the lake to the trees. My heart wants to sigh like a chime that flies from a church on a breeze. Alina ეს იყო მუსიკის ჰანგები და ამ ფილმს როდესაც მე პირველად უყურე, ყოველთვის მინდოდა რომ აი ესეთი ძიძანო გადიან ყолоდა. შენ რა მოგწონს ეს თავბატონო? თუ მომწონს ის მომენტი, სადაც ჭეკა ხუხილია და რომ ღერიან და ცეკვავენ ხო? რომ ღერიან და ცეკვავენ. მეც ძალიან მომწონს და შენ ცეკვა თუ გიყვარს? მიყვარს. აი რომელი მაგალითად ქართული სამბა, რუმბა, ჩაჩაჩა თუ რომელი? თუ უფრო ნაციონალური. ჩაჩაჩა. ჩაჩაჩა, ცეკვა ხოლმე? ძალიან კარგი. მაშინ მე შენთვის და ჩემი პატარა თოქიცელებისთვის მაგ პატარა სიურპრიზი და ახლა ყველანი ერთად გავემგზავრებით რიოს ცეცხლოვან კარნავალზე. მართალია ეს რიოს ცეცხლოვანი კარნავალი არ არის, თუმცა დენს ჰაუსის ახსაზრდელებმა სულ ცოტა ხნით შეიძლება ითქვას ბრაზილიაშიც კი გამოგზაურეს, სადაც ბავშვებმა როგორც ლათინოამერიკული, ასევე ევროპული ცეკვების პროგრამა წარადგინეს. ეს არის სამედიცინო სპორტული ცეკვების შეჯიბრი დღეს. ყავს დაახლოებით 1040-მდე მონაწილე. ეჯიბრებიან ერთმანეთს, აჩვენებენ მიზნით, როგორც პატარები, ასევე დიდები, მოზრდილები, როგორც ინდივიდუალური შეცვლებით, ასევე წყვილებში. სამეჯლისო ცეკვების შეჯიბრი საქართველოს სპორტული ცეკვების ასოციაციის ეგიდით ჩატარდა, სადაც დენს ჰაუსმა სხვადასხვა ცეკვის სტუდიებს უხმო. მასში კი მონაწილეობას მოცეკვავეები 4-დან 21 წლის ჩათვლით იღებდნენ. დელ კონკურსზე წარმოდგენილი სტუდიები ყავს: სტუდია ფლამინგო, ბატონი დავით ცხოვრებოვი, ცეკვის ამოთხე, თეაზარანდია, სტუდია რითმი, ვლადიმერ ხოროშილოვი, მაკა ქოჩლაძე, ერთდენ სტუდიო, ანი ბაბაიანი, სტუდია ლიდერი. ასევე მინდა თქვენი ყურადღება გადავიტანო იმ ლამაზი წყვილისკენ, თქვენ ალბათ ხედავთ, რომ არაჩვეულებრივი სანახაობა არის და აქ უამრავი კლუბი არის წარდგენილი თქვენს წინაშე და ძალიან გვიხარია, რომ გვაქვს ამის საშუალება, რომ ეს ღონისძიებები დღესდღეობით ჩავატაროთ. მე რთული კონკურენტები მყავდა და იმედია გავიმარჯვებ. ყველა მომდუმებულია და ასე შემდეგ და ძალიან გაგვიხარდა, რომ მივიღეთ ჩვენ აქ მონაწილეობა და ჩვენ ვართ სტუდია ფლამინგო. ნელი ვალსი კი ყველაზე პატარა კონკურსანტებმა შეასრულეს, რომლებმაც საცეკვაო მოედანზე საკმაოდ რომანტიული გარემო შექმნეს. შემდეგ კუბურმა მუსიკამ და მოცეკვავეების რიტმულმა მოძრაობამ მაყურებელიც ადვილად აიყოლია. დღეს იყო ძალიან კარგი. მე მიხარია, რომ ამ ჩემპიონატზე მივიღე მონაწილეობა და მე ვიცეკო ჩაჩაჩა, ჯაივი და ვალსი. მე მიყვარს ძალიან სამეჯლისო ცეკვები და განსაკუთრებით ცეკვამ შორის მიყვარს ცეკვა ტანგო. Seulement,
თითოეული გამარჯვებული დაჯილდოვდა მედლებითა და თასებით. ეს დღე კი ბავშვებისათვის დენს ჰაუსმა კიდევ უფრო დაუვიწყარი გახადა. ძალიან გამიხარდა რომ დღეს გავიმარჯვე D კატეგორიაში, შეკვა ჩემთვის ყველაფერია. ერთია. ცეკვა სწორედ ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტივობაა, რომელიც ხელს უწყობს ბავშვის ჯანსაღი ცხოვრების წესის ჩამოყალიბებაში. ალინა, მე როგორც ვთვლი, შენ საკმაოდ კარგად იცნობ ანიმაციურ გმირებს და ახლა მე შენ განახებ ფოტოებს და უნდა გამოიცნო, რომელი ანიმაციური გმირია გამოსახული. მზად ხარ? კი. მაშინ ყურადღებით და დავიწყეთ. პირველი ფოტო. გოგო მინიონი. მართალი ხარ, შემდეგი. ეგ რუსულად ვიცი. თქვი რუსულად. ლედნიკოვი პირიო. მართალია. ტომი და ჯერი. შემის გულ შემატკივრობ ხოლმე ამათომში. ტომის თუ ჯერის? ტომის. შემდეგი? მაშა და დათვი. მართალია. ამის სიმღერა არ გიყვარს ხოლმე, საუნდტრეკი რო არის. მაშასი. მიყვარს. ხარ წაგუმღერებდი? არ ვიცი. რომელს უფრო გულ შემატკივრობ ხოლმე? მაშა რო აბრაზებს ხოლმე დათვს. მე მომწონთ დათვი. აჰა, დათვი და რატო? იმიტომ რომ ჭკუას ასწავლის. და უulis ხო? მართალი ხარ. გავაგრძელოთ შემდეგი. მშვენივრად მივდივართ. შრეკი. თუ გახსოვს ამის შეყვარებულს რა ქვია? ფიონა. მართალია. ალინა, მოდი ხა ჩვენს ტელემაყურებელს შენ გაუკეთე შავი პანტერას იმიტაცია და მანამდე კი დაპირებული ეს იგი ჩიტას ვაუჩერი და რაღაც მომდა ჯინო ფერედეისი, სადაც შენ მიხვალ და ძალიან კარგად გაერთო. შვენება, მე ვარ შავი პანტერა. ჩემის ხეულით მე ხიბლა ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენ კი ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ზუსტად ერთ კვირაში, ყველაზე ენერგიული არხის Music Box-ის ეთერში შევხვდებით. დროებით.